ევროპელი ქრისტიან-დემოკრატები საქართველოს სტუმრობენ თბილისის საკრებულოში, მათ ქართველმა კოლეგებმა უმასპინძლეს. ზაზა გაბუნიამ და ჯაბა სამუშიამ სტუმრებს თბილისის ისტორია გააცნეს. შეხვედრის მიზანი საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების გაცნობა იყო. ევროპელ სტუმრებთან საუბრისას ერთ-ერთი მთავარი საკითხი ადგილობრივი თვითმმართველობის როლი იყო. Very important subject for me because exchanging experience. ფრაქცია ქრისტიან-დემოკრატები თბილისის საკრებულოში მასპინძლობთ აქ ჩვენს ევროპელ კოლეგებს, ევროპელ ქრისტიან-დემოკრატებს დასავლეთ ევროპიდან, ასევე აღმოსავლეთ ევროპიდან. ჩვენი საუბრის თემა იქნება თვითმმართველობის როლი საქართველოს დემოკრატიზაციის პროცესში და ის გამოწვევები, რომელიც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, ასე რომ ვარ მოხარული, რომ საკმაოდ წარუმადგენლობითი დელეგაციის წინაშე გვექნება შესაძლებლობა ჩვენი სათქმელის მიტანისა და მოხარული ვარ იმით, რომ სწორედ საქართველო არის ამ საკმაოდ დიდი და მოცულობითი ფორუმის მასპინძელი. ჩვენს ქართველ კოლეგებთან საკმაოდ თბილი და კარგი ურთიერთობა გვაქვს. კმაყოფილები ვართ ადგილობრივ საკრებულოში დაგეგმილი შეხვედრით. ქართველმა ქრისტიან-დემოკრატებმა აღვიხსნეს, როგორ მუშაობს საკრებულო და რა სტრუქტურა აქვს თვითმმართველობის ამ ორგანოს. ამ პატარა სახელმწიფომ საკმაოდ კარგად განავითარა დემოკრატია და ჩვენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა იმანაც, თუ როგორ ორგანიზებულად მართავს მთავრობა ქვეყანას. შეგვიძლია საქართველო იმის მაგალითად გამოვიყენოთ, როგორ უნდა ვითარდებოდეს აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები.